ყოველსა კარგად მომისმინა. მითხარი აბა. მე უჭერ ველაპარაკე. იქ დათუნა საფხმარის ბიჭები ვინც არიან რა. ხო. 6 საათი. აი 6 რო გახდება დავიწყოთ. მიდი გაწევა, გამოწევა, რაც შეუძლიათ. ოღონდ აი ძალიან ფრთხილად, იმიტომ რომ ეგრევე არ მაიყვანონ ეხლა. ხო. დაგვიჩენთ. კი. შეტაკება თავპირისპირება რაც შეიძლება მეტი კერა, ანუ მეტ წერტილში, რომ დიდი ტერიტორია ავიღოთ და დაგნარი მაქსიმალურად. მერე უკვე აი ვინ მოკვდება ჩვენიანი პოლიციელები ვიდიან რა, აი რიონი. მზად ვართო. ხო, ეხლა 4-ზე ხო დაიწყეს ხალხი შეკრებას? კი, 4-ზე მზად ვიქნებით. 6-ისთვის უკვე ყველაფერი მზად უნდა იყოს, რომ 10-ს ეგრევე დედის ერთი თქმა უნდა და დედის უნდა დაიწყოს. შენ წამოსვლაზე ხო არაფერი მოგიფიქრებია? არა, მე სახლიდან ვერ გამოვალ და გრეოს სიმაზის ყურა და ეგრე დამიწერეს ემანდელ. თორე იცი რა სიამოვნებით ვიცედი ბავშვებში არა? ამა დედასო მე ესე 2 საათის 2-ზე უკვე ხაზზე უნდა ვიყოთ ყველა რა. კი, 2-დან უკვე კონტაქტზე ვარ. მოსკოვიდან შეაზიარიან ძმების პატრონები ვინცაა და მაყუთის თემასაც გამოაგზავნიან მაგაზე არ იფიქროთ. ძალიან კარგი. თარიელადასაც თავ მოიხოდება, რავი ბიჭებზე თქვეს და ნახოთ. კი, იმედია ადვარ. ერთიანობაში უკვე რაღაცა უნდა ქნათ თორე. ბოლო გაფრთხილება გვაქვს თორე. ეს თუ გადააგორეს, აუ კოცები დედის მე გადაგვაჯდებიან ბოლომდე. 100%-იანი ხარ. სისხლი იქნება და ჩათვალე მაგ პროცესს ვერ არაფერი ვერ გააჩერებს. ესეთ იქნება. აი უმართავი შენი ჩემი ვსო რა გნება აღარ იქნება. აი მასა ჩქრო ყოიცი ეცემა და ატრიალებს. შენ რო გინდოდეს იქ შიგნიდან რო გააჩერო, შეცვებან გააჩერო. ვიცი. აი მოგინახავს ცეცხლი ვაი მაგნა რო გისდიზებს და უცებ ხალიერყას რო შეესწრო. აი ეგ ეფექტი ექნება, ახი მუთქებს. გარდაიწლევა მთელი ქალაქი პო დედა.